Moge salve mit zulpaso, mego brebo etersia, telekompania, pekate us gadatse ma sazugadoeba, mega slaur tam gadatse mis autori da tsamqani bizina meski, chuen dreondeli gadatse mis tema aris, 1991-92 tslebis, abeti timoulena, kerzo sakhelmsipo gadatrealeba, zustat 24 tslis tsin, tankhortselda, ert-erti mishnelovani gadaprena, istoriuli gadaprena. Sohumi Erevan'ın Groznos mimartulebit. İki ganakhortseyla Snobilma Kartvelma Prinavma Kartvel Shavardinat Tsodebulma Batonma Zavur Bediyam Romelis Dres Çöyni Stumari Gaklaut Ogisanovit Batonu Zavur Da Es Gaklaut Da Kerzot Erevan'ı Dan Groznoshi Batonma Zavurma Da Misma Ekipajma გადააფრინეს საქართველოს პირველი და ერთ-ერთობით ერთადერთი კანონიერი პრეზიდენტი ბატონის ვიად გამსახურდია. სწორედ ამ და სხვა თემებზე სასაუბროთ მოვიწვიეთ დღეს ბატონი ზაური და ვთხოვთ ბატონ ზაურს და ძალიან ვთხოვთ ბატონ ზაურს გაიხსენოთ ყველაფერი დაწვრილებით, რა იყო, როგორ იყო და თქვენ ვიცით რომ ძალიან ბევრი ამ გაქვთ კიდევ საქმეები გარდა ჩვენი დღევანდელი თემისა. Dedim adama bana bizina motoru satış bir örnekçi mimesal mebi çöz industrial kalaks rostavs mis maçhoroblebs aseve gansa kutrebit izulebut gadat gerebul birs birebs abhazetidan me kahlavart is adamiyani patara istoriyas ki kavirsenim და მოგაწოდეთ, მაგრამ მინდა პარალელი გავავლო სორაძანა ბატონიზმამ საქართველოს კანონიერი პრეზიდენტი, პირველი პრეზიდენტი ზვიად გამსახურდია. მის მერე საქართველოს არ ყოლია კანონიერი პრეზიდენტი. მით უმეტეს ექვსი თვის განმავლობაში ადამიანმა იმდენი რამ გააკეთა, რომ მოსახლეობა იყო ასე ვთქვათ აღმავლობის პიკზე. მე რა მაქვედლობაში არ გაძვირებულა იქ არც პროდუქტი, არ ყოფილა რაღაც წოწონი, არ ყოფილა უკმაყოფილება, იყვნენ უკმაყოფილო ხალხი თუ უწოდეთ მაგათ ხალხს, იყვნენ ოთხეული, ეს იყო შევარდნაძე, კიტოვანი, სიგუა, იოსელიანი, ის ხელმძღვანელობით მოხდა, ასე რომ ვთქვათ, ჩვენი გენოფონდის მოსპობა, საქართველოს დაქუცმაცება, ეს ყველაფერი იწინასწარმეტყველა ბატონ ზვიადიმ. Batın Zeyma'da ist var on. Mova dro. Tau bir ispir de biyan. Mezobeli mezobels. Cmaz. Kuças. Da susta da ses mohta. Da dresi adresi vart. Es me ertxe var mit mams. Da gine batı me vore brom. Sodva batoni. Siviyet gamsa kurdiyesi. Mira kosta vası. Реалу чун тавс да ай имто вар дресац асе мдгомаробаши мера макхедолобаши ис дро роца мовида сатана шевардазе раткма унда магам датова тависе сулиери швили михаил дагмашенебели михаил саакашвили ასე რომ ვთქვათ, გააგრძელა მისი პოლიტიკა და დღეს ჩვენ არც ისეთ არ მდგომარეობაში ვართ. მე ვერაფერს ვერ ვხედავ, რომ იტყვიან ადგილის გადანაცვლები ჯამი არ იცვლებაო. არც დღეს ვხედავ მე მდგომარეობას საქართველოში სტაბილურს, ვერ ვხედავ იმას, რასაც
ვიზდებოდნენ დღევანდელი ჩვენი ხელისუფლება. Რა თქმა უნდა, და შეხო დღევანდელ პოლიტიკასაც მე ვთქვი და ვიმეორებ, ადგილის გადანაცვლების ჯამი არ იწება. თუმცა დაპირებები იყო ძალიან დიდი და იმედით, თუმცა ლაპარაკობენ რომ იმედი ბოლოს ხდებაო, იმედი ძალიან დიდი ჰქონდა. Არ გამართლდა ეს ერთმანეთის დაპირისპირება შევარდნაძემ დათესსა და მის მიერ მოდის დღემდე არ მოიშალა და ძალიან დიდი დრო უნდა რომ მოიშალოს ეს ყველაფერი. Իմ խելա դանաշավուլի եք չայդենելի շեվարդնած ես, եմ կոնի երթի ասը ծելում այնց ունդա, ախալի ադամենի ունդա դայի բատուսոմ, ես բալաբերի գամոսոր դես դա ծավի դես, բատոմ զվիատ գամսախոր դիաս գզիտ, իմ Რა თქმა უნდა, ძალიან 80-85% ბადონ ვიზენა ოცნებობს ზვიადის დროის დაბრუნებას, მაგრამ სამწუხაროდ ბადონ ზვიადი, ბადონ მერაბი, როგორც ილია, მართალი ჩვენ მოვკარით და ჩვენ უნდა ვაგოთ პასუხი ამას. Მე პირდაპირ შევდი დიალოგი მე და თქვენ სამწუხაროდ პირველ ქართველის პირველი მტერი არის ისევ ქართველი. მე ამას ვამბობ და კიდევ ვიმეორებ. ამის მე მაქვს გამოსება და ვიცი რას შეადგენდნენ ომის პერიოდში ზოგიერთი ეგრეთ წოდებული ქართველები მის მიერ აქ რას შეადგენდნენ და საერთოდ ეს ეკლიანი გზა მაქვს ისე გავლილი რომ ყველაფერი შემთხვევაზე ხდებოდა სამწუხაროდ. Minda getirat vam, zviyadis, tkven rdzanet tema aris, gadaqvana, shidobiani, gadaqvana me chavedi, sohumidan, groznoshi, ekhla detalek zar minda kavamakhvelo, tavar, imas vitkvi, groznoshi ro chavedit, chemi ekipajis tsevrebi, Ադի ծխոնեմուլ է, արձսետի առարի ծոցխալի սամցուխարոց, մեր է պրինավի չենի ոտարի շինգելի է, դիտեմուլի ադամի է ուծոլ շուրով, դրսաց զղաշի արուչամու ագդես ոմիս բերիոչի, կալակտիոն նեմսած է որդ ինժիների, Ձերջերովից իվար մեծոցալի մագրոմ, ես չենի սուլիերի ձմեբի, թվալցին միրգաս, ասև է դավասախելու չենի սուլիերի ձմեբի, ես այդ թամաս ջոպլիանի, վաշկացի կացի, որոմելից նամ դուլած չենի զրիատուկարում, այ то его сагадолоше არ იქნება ეს პრობლემა მე მყავს ხედო მე მაქვს ხედობაში მისი ქართველობა მისი პატრიოტიზმი მისი სიმპათიოსნე და პროფესიონალიზმი ახლა რა შეეხება ჩემ პროფესიას და ჩემ პროფესიონალიზმს ჩვენ ჩავედით კროზნოში სამი დღე იქ ვიყავით პირველ დღეს რო ჩავედით, რა თქმა უნდა, გერმა იყო ასეთი, სოხუმიდან, რო ჩავედით, იქიდან უნდა გადაფრენულიყავით, ერევანში, ერევნიდან, უნდა გადაფრენულიყავით ისევ გროზნოში. ღამის 12 საათზე, ნუ დღეს ერთ დღეს ჩავფრენდით, რა თქმა უნდა, ბატონი ჯოხა დუდაევი არ იყო და მის რეზიდენციაში ვიმყოფებოდით, ველოდებოდით ბატონ რეზიდენტს. ღამის 12 საათზე აფორიაქტა დაცვა, პრეზიდენტი მოდის და ჩვენ დავდექით ეკიპაჟები და მე როგორც ხომალდის მეთაური დავდექით და პირდაპირ ბატონ ჯოხარი მოვიდა,
ყველას ხელი ჩამოართვა მოვიდა და აი კავკასიური აი კოცნა კი არა როგორც კაცები ერთმანეთს კოცნა მაგადი და მოვიდა მხარი გამგრა ადამიანი ხედა მეტრა მოშტოშ მე მაგადი ხარ რუსულად ვლაპარაკო მაგრამ მოშტოშ მოდი დეისტოთ ну ახლა მე როგორც я говорю когда не торопись надо гаирема да мне говорит сядем поговорим им гамес отмауда дальше მეორე დღეს ველოდებოდი ველოდები დაბა როდის იქნება წაფრენა ერევანში არა მეორე მესამე დღეს ასე და მესამე დღეს ერთი ერთთან მეორე სათავზე დამიბარა ბატონ ჯოხარი. თითქმის ერთი სამი საათი ვიჯექით, როგორც მაგი იყო პროფესიონალი ფრენავი, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, წარმოიდგინეთ მაგი ბალტი სპირიტის საეროდაცვის ისო გენერალი ავიაციის. ვიმსჯელეთ, როგორ რა, სადა ერთი ხუთი ვარიანტი დავამუშავეთ. ამ ხუთი ვარიანტიდან რა თქმა უნდა ერთ-ერთი იყო ის რომელიც გამოვიდა და მე როგორც ბატონ ჯოხარძე მეტი ნაფრენს ხონდა, მიუხედავად იმისა რომ მაგი გენერალი იყო ავიაციის, სამხედროები ხო ცოტა დაფრენავენ და ჩვენ სამხედრო ავიაციის მე ხუთჯერ მეტი მქონდა ნაფრენი მაგაზე. Ну, ახლა მაგას ეჭვი არ ეპარებოდა ჩემს პროფესიონალში. ის იყო დილის ასე 10 საათზე დამიბარა და მის კაბინეტში შევარდა. აი, ყურმი და ეუბნება რაღაცას, მე არ იცი ახლა, ის ეუბნება. Да, мне бы цита рука с вагадеба с слушай, мужик, ну, могла мне цита с эти посолдатские с рука. Да. Слушай, мужик, говорит, ход один волос упадет с президентской головы, я тебя кислород перекрою. Ну, и со строго тут, да, да, допомню. Ну, а то мне там интересно, мне бы хедару, мне хеба, чем мы мазе хебару. აუცილებლად უნდა შესულდეს ეს და მის უთხრა ის რომ ვინ უნდა შემიშალოს მე ხარ და ანუ უნდა შემიწყოს ხო და ვიზა ლაპარაკო. ბოლოს ახლა კიდევ რაღაც იმუშავე და ბოლოს გადავწყვიტე სქემით და გაგარო რესკო და დააგაცადე პეტროსიან ტერპეტროსანზე. ნუ ახლა გამიკვირდა ახლა ამ ფელაგას. ახლა რაზე იყო ლაპარაკა. მე ის იყო ახლა გადაფრენით და პრინციპს მაშინ ცოტა მიძინებული იყო რუსეთიც და თლიანად შეიძლებოდა ასე რომ ვთქვათ სამჭოთა სტრუქტურა თლიანად და არ იყო ისე ასე რომ ვთქვათ ეძინოთ რა გამართულად არ მუშაობდნენ სამხედროებს და საერთოდ ეს ამაში მე გამიმართლა მაგას იმათი უნდა ითქვას. Ам апрельის დროს რომ ვახლობდი ჩვენს ტერიტორიას, საქართველოს ტერიტორიას, იქიდან რომ მოდიოდი გროზნოდან, რა თქმა უნდა მე ვუთხარი რომ ეს არის ბალტიისპირიდან მომდივარ. სპეცრეის ვასული ერევანში, ერევანში და ის იყო რა თქმა უნდა, ნამდვილად მეუბნება, მეკითხება, почему нет у вас ისა чужой свой, უნდა იყოს როზაკი ამას. Ну, я специально здесь გამორთული მქონდა. Да, во имас та фигуренавис номерс კი არ მეუნებოდი. Сорат. Идором Сохомის ფიგურენავის ნომრები ყველა диспетчерმა იცოდა თბილისში. Да გასაგები იქნებოდა რა სამეთები და ამიტომ ამ ყოველს ცრუით და იმით ერევანდე ერმის სიმაში რო ჩავფრენდი ეკაც კიდევ ეს უთხარი. Мне кითხება ახლა диспетчери цел ваши прилёта. Ну, то ресторан модихар, да. Мне вот кари коньяк из метит мне рага. Что такое коньяк за модихар? Ну, ехла.
ამემით თულთულებით დაბჯეგეთ ერემის აღმოჩი ეგ დამაყენეს წკრივი ხო არის თქვენ და ბოლოს სულ ბოლოს დამაყენეს ატებექი ავეცელე ტექნიკისკე ბაზა და იქ ახლოს დამაყენეს ნუ აეროვაგზიდან ძალიან შორს რო გავჩერდით ახლა ტრაპი მიაღენეს რა თქმა უნდა და თან მომყვებოდა მუდაბერძებად შინაგან საქმეთა მინისტრი ჩეშეთის და 4 კარატისტი მაგრამ უიარაღოდ ესენი ახლა მე და მინისტრმა ჩამოვედით და ამათ უთხარით რომ ესენი დარჩენილიყო ჩემი ეკიპაჟი და ეს ბიჭები დარჩენილიყვნენ თვითონაცვლა ჩვენ რო ჩამოვედით ახლა საწოხოდ ის რა შეეკითხვით სად არის კაცი შვილი არაფერი არ აჩანს რა ვქნათ რა ვქნათ და ახლა ეს მინისტრი ეუბნება ნუ დავაი დეისტო მაგრამ იქიდან რომ მოდიოდით ეტო მისი მეუბნება ბატონ ჯოხარი полностью возлагается на вас. Ну почему? Потому что, говорит, вы грузин, в ваших руках, говорит, самолет, в ваших руках, говорит, все, и вы должны на себя это полностью взять. Ну, это еще из-за года звездил от самого Мехмана, да, да, я же на чем-то, я сказал, из Жулебули Каехада, чем-то, ан Тбилиши, ан Минуочи, ан Ростовши, ан Садме, Русский Стечетовец, по? А потом, я к чести, я срогу Филиппо, с вами мы смесим, политикур сачылс. Амитом фрадат асыропкат чем симазе его. Пирда бир цаведит президент авиациис сомхедис авиациис президенти машина серква вегас гвари махсот казариани мартла кацури каци неведит да пирда бир ме магис кабинетчи шеведит да моуквит полопери ай ам да ам с какой целью вы прилетели, я бы не знаю. Ну, было бы много, я говорю, а я вам дам, так называть, чем особо. Вот я даю его курмели, Тарека, президент из Сабарачи, даю его Тарека, я смотрю, да, там все назы, ну, мы ехали, сон курю армии смесь, тет мы с этих хути, отрицу тебе лабарага, потом я умею, для вас я говорю, выделяю машину, ორი მანქანა მოძეს და ანი გაქვს ვიდო туда რეზიდენცი პრეზიდენტი. ბეშუმა ბიზგამა, ანუ ეს ხო წავედით. წავედით და გახარებული ვართ ახლა. რა თქმა უნდა, ცოტა კარგად წავიდა საქმე. იქ რომ მივედით კაპეპეკი და ნუ შესაძლოა სადაც უნდა შემოვზონ და ძალიან დიდი ის არის ზონა. აკ არ გიშვებენ ახლა რა თქმა უნდა და შეამოწმონ რა ვინ შეგიშვებს ესე უცბად თითქმის ერთი 2 საათი ველოდებოდით ამის მერე მე და ეს ბატონი მინისტრი ხა მაგის გვარი არ მახსოვს ზუსტად რომ დავდივართ მესმის ქართული ლაბარაკი ქართული ბევაც ლაბარაკი ამას უნდა შეესმეულა ბატონი თვაი ზემლიაკი ეს იყო, ну, ახლოს მივედი და 2 ესე კარგო ჩასმული, ბიძები. ერთმანეთს როლაბარობა, მეც გამეხმაური ახლა. საიდან როგორ არის? ვენახავ და მე ვღარ ფრენავი ვარ. ჩამოვედი ზედა. სად მიყავს? ხოდა. ამასობაში ამანას მეტყვა მინისტრო, ეთინი ნაში ლიდი. Ну, а кинали бы на Тбилиси там часовый. Мы его гуляли, я помню, что Сигван Гуану ушел. А бичу голодебит, а все, и все, да. Сад мигал, ну, это мы говорили, что мы не можем сам испанить, то с кидой армасов сехла. Эти ори, как она, как это, мы говорим, не можем. Кинети еще и лего. Да, сам раз, да. А мы сюда еще мигал, кей, мячки, мутхари, помню. Ama şeyini içsin de damarı yesek var. Ama yapalım o videomuzda ama bu kadar mutlaka da edilir diye böyle. Deli yudik atori kadeli. O bir tıkarı ziyade. Ama bu yaklaşık ne bu ne bak. Ama no şoş.
uskaçlıyordu. Kavida gidiyor ertesi saati de ikiden modis polkovniki sazvao formaşı. Ama o ketholos, kto gait bediye? Ну, ne o... Vaçöne çeneyse Ну и шамоц мы сегодня неса ორი შეგიშეს ერთი 500 მეტრი გიიღო წასასვლელი ფეხით რეზიდენციაში შევედით იქ თითქმის ფეხამდე გაყადეს და ყველაფერი შევამოწმეს დეტალურად ეს მინისტრი არ შეუშვეს მარტო მე შემშვეს და იქ იყო აუზი იყო პატარა და იქ რო შემშვეს ადგილი იყო ესეთი ღი ადგილი ხედავ აქ Dacis biçeli ertte otçkaçamdı. Bavşuebi, kabadoy manana da ziyedi. Magule ziyedi yapa. Zalya sustat. Zalya işte manamdi maga program otçkada şimşul oba. Petrosyan sunamı otçkada protesti. Eke. Hiç çabarı basa perev de maşin. Diyah. Tavan tersur rayon spesyaluri çerilis mi çerim maşin. Diyah, Ну я так. Ну я так, магам раугна ერთ იმაზე პურზე, ბოხანკა პურზე აზრდი ერთ ავტომატზე, ამაზე ხა რაუნდა ითქვეს. დიახ. მაშინ პედროსიანო ძალიან მადლობა ღმერთს კიდე რომ არ ჩააბარა აქ სიგულას. აი, ეს შენოდა ჯოხარის და იმდა არ გავიდა თორა. ბადამასაც ეძამდა. Ну я так, ჩანე ხოთა ბადანოზე ვიდე. მე პირველად ნახე სხვადასხვის მარტო ტელევიზორით და მარტო ხმით თორა. Ziyade yarpmadan anakim. Şimartın da bir tane. Çay kodu da etmanın da Mesela Natali Badan'a ziyat Duru ararız Duru bebi ara bak Natali Sana dikte arga yapacağız Onda tabi de Fidon abi idgaş mı yapardı Gide mokça serti Huti mankana Yıkan Da ispo Ama su başı dağamlar ha Rots amovedi tikidan Böyle orvat, saat mankanında iyi bak. Peki bari misi, sevre bir daçı, sevre bir evde ocak ise sevolar şimdi. O muvedit bir da bir imidan ki yarışım su var. Ay, çeri çorri hodro itmeyen. İki tane mankanı bir şey edin. Heda bir de çems filtrin altına aklos. Gaz ayın tormeti. İnsan sadgılıyanı San Pedro Sadrasportu'yı tutun Avrupa. Onun kadar vakti Sapsiya San Pedro'yı tutun, Rusya San Pedro'yı. Tam trafi arar. Daha günah hesaplar için maygi başmada gavu kardaydı. Utfad, albat gün gavsot, anahes, kibe bu akşam şimdi. Eski ve çamağı veriyor da. Su kola avidin de bolos meda batonu izveti dapçın da. Saydan turme elo debiyan, vakzar elo debiyan, içiyan rom, avçabat, da çayıp alın, sikua salkma, ziyadi da, ikne boda emere eze erti, arzi otarzi da, ama kamera da bir tonda, milyar debi mi konda da, tona bakrok mi konda da, ama რომ ახმა ურებდნენ სინამდვილეში პურის პული არ ჰქონდა ადამიანს. Ну, ასე თუ ისე ერთი ინგლისის კორესპონდენტი იყო არის რა მაგაზეთს. თავისი ამი აბარადი ძმით და როგორ მოვიდა, როგორ მოაღწია, ეგ არც ვიცი. Და გას ეუბნება ხა ბატონო ზიად, ბატონო პრეზიდენტო ინტერვიუ და Azim, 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 Ağustos mazım, rom şevida ziyadi, mesela kavgamı da yok, onda abdi var ziyadi, kada vesses mumda var oğlan. Bu da ay şu an rom ertmanes ve kamate bodit, ama sistem de ziyadan es karadistik biçim.
Onda meravetle gavikhede de modi vigara kudati idiyor. Sad modi khadmoda. Aveti da ave ese uneba es karadi ese uneba. Dişto nislushal şen argesmiso komandema ragitkhlava. Da idi patsania da es ase ragasa ro da atqa da khena gago da meutqare kibe ar mains ar damqarbos tsodi. Es charda avitanit kibe da isqo utsva damqedit kare. Damqedit kare da amasoba shekhla Neki damavis da rom i puli qo bela gadasakhadze, mara me da chems ekipas ar gomda puli semarda da da dispetcheri gveuneba. Пока вы не заплатите 6000 рублей, запуск запрещаю. Их залог бы вам здравия ошибаться. Гадсяват батону завор, ахла реклама это фида, чем не на гаук зелут саупа. Ogure telekompania Pekatims da Pekatims de saintereso gadatsemeb siujetebs, reportajebs, analitikur tushemetsnebit programebs, gadatsemeb sakhalgazrdul temebze, sainformatsio gamomshebulsa da sainformatsio analitikur programebs. Ukurek realur analiz taobata tslas, avtoportretebs, eskulaps, kviris perebs, tamadas, fikrsvazisas. Gviqure chven, an mogatkuebt Pekativi. Pekativi modis, chven movdivart momavali chvenia. Çeni devizya mamuli ena sartmunoeba. Gviqurebt çven. Uqure çvens gadatsemebs kartul, rusul da azerbaycanul enebze. Მეგობრებო, ბრუნდებით ეთერში და შეგახსენებთ, რომ ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ ქართველ შევარდენად წოდებული ლეგენდარული მფრინავი ბატონი ზაურ ბედია და თემა გახლავთ ისევ და ისევ 1991-92 წლის სახელმწიფო გადატრიალება და მისი ერთ-ერთი ეპიზოდი, ისტორიული გადაფრენა სოხუმი Erivan'ı Groznos mimartulebit. Da es gadaprena ganakhortsiela batonma zaurma da misma ekipajma da istorioli gadaprenis taobaze saobrobt chven. Batono zaur reklama chven sareklamo pauza. Gagochera im saintereso epizodze, rodesats ukve Erivan'dan avedit, Erivan'dan tsamosulebi avedit tvitkhinavshi. Sakme imajı rom, kavurcılar için samo epizod. Rotas dispatcher mı mıtır rom, yaksiyata sinde kadar yahdo. Ama sabah es, znaçit es, robotki pirulat, prensidenti mıtır mı zaviyatsiz. Covid gazza, meune ba, çıkara çıkara gavuşuyor, her ders mi çönüyor. Da kadar olacak ya, da ararız, zrava kaçıyor da mevutarım. Argüşüp dispatcherim de rahat oldu, mevutarım. Ase ase, eksi atas şey kadar. Momentçak nauşun gibi ya da zelden azet, zeli yoluyuz. Mahtur da, sağ kadar oldu, mevutu, rahat mutkara da ama sabahşı. Bu oraya bekla, esam kadro bir işte sari. Şişim konuda imsarım, şeyde ba, rahat provokasyon momentçom. Ara, esene, Orada da ben almak istedim. İslam Hıdrı'yı. Eskiden beri Navşik bir kavga dedi de belki tabii yukarı bir razı şeydi. Vazgeç ne bası kavga kavga zavam etti. Açı, rado ar bitkar ya o çöğünü prezidenti yok o. Ne utkar mera vici. Tükar prezidenti da imiz rayim içi bu ne utkar isaj var ve mazır da razı rogorunda bitkar. Ну, а все, то есть, что Лабораторию, где подавали машину, давайте как быстрее запускайте. На месте можете развернуться, открыться, все гизли, а то асот мы с градусом его обрунуто. Вот харики метки, да, марцхана, хридан, тогда с моей хумадис метаурик зевар, газ подара, чубурашка с везахит, эл, отхас, отцы, урзравияни, подара, тюбернави.
ძრავა, ორივე ძრავა გაუშვიდა, ვეულები ახლა მომეცით ნება რომ დავდრეალდი მეთქი და ნება მომცა და ამასობაში ვხედავ იქიდან მოდის წელი არმა და მანქანების. გაუგიათ რომ ზეთ გამსახურდია. Midis მეფრენავით და და წამოვიდა მანქანებით ეს კორესპონდენტებით და მოდის და მაბაძალები. Ახლა გააჩერეს შემცენ ეს მანქანები და მიჩერებენ ასე ეს ისაც გააჩერებენ. Ახლა კორესპონდენტები და ჟურნალისტებს უნდა გაუჩერდები არა? Მოვბრუნდი და ახლა წარმოიდგინე თქვენ ამ ხელა ძრავადგას და რა ადგილზე რომ მოვაბრუნებ მარცხნივ ხომ მედგა ისა და აი სანტიმეტრებით ფცა გავიდა მაგრამ ძალიან დიდი რისკია. Ძალიან დიდი რისკი, რომ ის უფნავი არ დამენგრია და მეტობეთეს ჩემიც იყო და სადმე გაფრენილიყო, მაგრამ რო არ მერისკა არ შეიძლებოდა. Ну, ასეა თუ ისე, ისევა გაბრაზებული ამაზე, რომ მოაბრუნე 180 გრადუსზე და ასაფრენბილიძე უნდა გავიდე, ამასობაში ცოტა გავიარე და ვხედავ ესენი მანქანებით განავ, ახლა მივეცი, ну, ესა გაზი რა ესა. Да. რომ მივეცი, თორმე მე ახლა უკან ხო არ ჩანდა არაფერი და მე მიხრეს ჩვენი ბიჭების დარში კიდევ და მე მიხრეს მანქანები გადა თითქმის გადაბრუნდა ის მდგომარეობაში და რა მდგომარეობაში ყოფილა ხალხი წარმოიდგინეთ ახლა მანქანაზე დაბრუნდეს. Ну, ახლა მას დავარება ცოტა ეს ხოლიგნობა იყო ჩვენ ხრი ჩემი ხრი და მაგრამ სხვა გზა არ ქონდა. Ну, ეს იყო აფრინდით იქიდან მეუბნება რომ ადგილზე უნდა ისაო 3000 მეტრო 3 კილომეტრი აქედან ადგილზე უნდა საავი ახვიდო. მე გახვალ იმაზე ტრასაზე. ახლა მე ამის დრო მაქვს. Да пердапер, да გამორთული მაქვს ყველაფერი, რომ არაჩვენოს ის ჩემი სიმაღლე. Диспетчер ვარ ნახოს. ამასობაში პირდაპირ წამოვიდი თბილისისკენ და თბილისკენ რო წამოვიდი, რო აჭერ ღილაკს, აი მაშინ შნება ლაპატორზე სადახარშენ. მესო სამალოდა ასე. ამასობაში ხო მე რო დავაჭერ და ბემნები სინამდვილეში 3000-ზე კი არ ქონდა. რაღაც 1500 მეტი კი არა და ამიდი იყო რაღაც 5 ბალიანი ასე ვთქვათ ღრუბელი და მთები ჩანდა ესა და გამიმართლა რა. ამასობაში ის მეუბნება ასე მალე 6000 ახვედიო მე ვთქვი ცარიელია თვითონავი თითქმის და მე ვთქვი აფრენდი მეტი. Წამოვიდა და მაგალითად იქ თქვათ 10 წუთი თუ 15 წუთი რო გამოყვიდა მე 5 წუთი გამოვაში შემოვედი საქართველოს ტერიტორიაზე. საქართველოს ტერიტორიაზე აქ დამხდნენ სამწუხაროდ იყო გენერალ შარაშენიძე. მე გავიგე ეს გაზეთში გამოაქვეყნა ეს ჩემი მიერ იყო ორგანიზებული. ალბათ რუსეთის თუნავა ჩვენ არ ყავდა გამანადგურებლები. და გამანადგურებლები დამედგნენ და ახლა როგორ არის? ეს მეურება მეორე ფინალ მეურება მეგრულა მეზობელი მოყვება იოსიფოვიჩ მეზობელი მოყვება და მეზობელი ჩვენ ეზარფეთ სამხედროებს სამხედრო გამანადგურებლებს ადღარი გავეხედა აქეთაც არის და ნუ ეხლა რა თქმა უნდა ზევიდაც ისა კლინზე სამი ისა გინდა უნდა დაემორჩილო მაგრამ ეხლა მე მაგას უნდა დავემორჩილო და საწამიყვანებენ ეხლა ერთმანეთს ის მაგრამ მე ფიქრობ ახლა აბა თქვენი გავათო ჩემი და მე ახლა ჩამილეთებს არ მინდა ვილაპარაკო იმიტომ რომ ალბათ იმათმა იფიქრეს ჩემზე რომ ან არ არის ეს კაცი დაწყობილი გიჯია ნუ დავიწყე ჩემი ილეთები ასე არის ასეთი ცოტა ტარანზე კი სხვა გზა არ მქონდა არ უნდა მე რო დამზარიყავი სადმე როგორც ზია ჩაუბარედი იმეს ან რუსებს ან ამ ნაძირავებს ამ იმაზე კეტოვანდა იმა მოგლეთ ისინი დაიფანდნენ არ ვიცი სად ღრუბლები რა თქმა უნდა იყო 5 ბალიანი 5-6 ბალი წამოვედი ასე რომ ვთქვა ჩრდილოეთისკენ
და ყველა ეგონა, შენ და მოდიოდა კიდე თქვენ გასულთ აბუ აბუ. აბუ ასან უკა დუდავის დაცვის უფროსი. ხო, მაშინ აბუს აბუ მეთქა, იცი თუ არა, რომ 12000-ამდე შენო გადაკედრი გაგზავნ დასავლეთისგან, დასავლეთისგან აგრე სოხუმისგან. მე ვხარ ვიცი მეთქი. ანა მერე მოთხარ შენ თუ გეშინია დარჩი მოთხარ. ეწყინა. ეწყინა, მაგრამ წამოვიდა ხო ჩემთან, რა თქმა უნდა, და მოდიოდა. Ima tavis tvalit naha, čem tam je po kabinaši. Kimi to nadi se ministra. Isi ko me cavidit Qazbek isken, me uvnebi, mi gdivar Muhranis, iski je preperevali, no da sam leti sken, mi gdivar mitke, ti zbečer to je uvnebi. Da es racun da da fiksiroz sadari, es gamrtulija, vola bere ekranze, roca da čer, helav, mašin čant. Ანუ რო უთხარით რომ მივდივართ დასავლეთში სოხუმისგან რომ მივდივართ. Ну დაწნადა ეს დისპეჩერი, თბილისის დისპეჩერი და ბოლოს რომ მივედით ახლა გადავდივართ საზღვარს რუსეთის ტერიტორიაზე რომ გადავდივართ. Ро დავაჭერეთ და უნდა უთხრათ კანის სიაზე, ну კავშირზე რომ უთხრათ, ხო დაინახა სადავარ. ელოდება აქეთკენ ჩვენ აღარ აღმოჩნდეთ. თქვენ ხო თქვით აქეთკენ მიდღარ, მე ვთქარი ეს მე კი არ მითქვენ, მეორე ფტვირაა და ახალგაზრდავს მეთქი და დავაბრალე. ატატატატა მე ვთქარი კარიესიაზე კარგად იყავი, მე ვთქარი და გააცხიშე და ნუ გადავედი რუსეთზე. რუსეთი მეუბნება თქვენ გელოდებათ ძალიან უსემომნება, უნდა დაждეთ ან მინოჩი ან როსტოვში. მე ვთქარი კარგი. მოვდივარ ჩემი გზა მე მაქვს. Адаухრე ეგეთქენ ისე გავყევი ამ გზას ამ ჩვენს ასე რომ ვთქვა კავკასიის ქედს იქი დამხარეს გამორთული მაქვს ყველაფერი იქ თორმე მეძებენ ეს მეძებარი ძაღლებით რუსეთის ავიაცია და ისე რომ იმღავის მე რომ დაჯექი გროზნოში გამოაცხადე ეს სიტყვა სიტყვებიდანები დიქტორმა გამოაცხადა სამალეოთ ზვიადა გამსახურდი ისშეს неизвестном направлении ჩვენ გავსულთ ეს ტექნოციში ბოკი და მეორე დღეს გაიგეს რომ მე გროზნოში ვიყავ და ნუ იმ ღამოსი დავხტა რა თქმა უნდა ჯუხარი და ჩამოვიდა ჩვენს პრეზიდენტი და იმ ღამეს ახლა ეგ რეზიდენციაში რომ ვიყავი, გავიდა ერთი 2-3 საათი, ღამის სადღაც პირველი საათია და ალბათ ბატონ ზიაც ვეუბნები, მე არ ვიცოდი რომ შეიძლება ბატონ ზია ნახარი და წავიდეთ სოხუმში და წავიდეთ უნდა ნახარი. შემოვხედავ სოხუმში მე გინდა წავიდეო, ნახარი იმისთვის ჩამოვიდი ნახარი. გაიცნა და ბატონ ზარი და ჯოხარი მეუბნება და ты что бы сюда бы он говорит ещё хочет туда сдат кори бы хочет за него вот это я ну ухер хунд гумаровша чамахана ара ещё гамопринт мне замом по калботони манана зозуашвили да где бичеби чамо их винс сохмидан где он по воде межеби сенс гамопринт да чамоведи сохмискен ещё 3 2 сати Ну, я так понимаю, что нам дорога была его куда вот из Спидан. Скажем, Руслан мне так говорит, как его вот котлетат гахтит, то асе и что-то могли мартхелили. Ну, мы ро давжеки сохумши. Цели сохумис да цели საქართველოს ეს დაზვერვა ელოდენ свет сохумс. А ехла равкнат, ро давжебит. ხალხი ელოდება ბატონ ზვიადსა და რა უნდა გავაკეთოთ? მე მოვყვებოდა მაშინ ქარდავა ზური იყო თუ არ მახსოვს ახლა. ეს სიმაღლით ზვიადის სიმაღლის იყო. ამას პლაში ჩავაცით. ერთ ხარეს ერთმა მოგვიდა მეორე მეორე ხარეს ერთ პლაში ასე დაეხურა თავზე. ხო და ტრაპი რომ მიადგეს ზაპაროჟეც იდგა და ამ ზაპაროჟეში ჩაიყვანეს და ჩასვეს. ეს გადაუღიათ ეს ყველაფერი და მაშინ აქ რომ მე დამიჭირეს მოსკოვში და რო ჩამოიყვანეს
იყო გენერალ გივი თამავის და მაგის ბა ლომინაძე? არა, არა, არა. სვანური გვარი კომერო. ნორმალურად ასე ისე დაუბიზერებიათ ეს და მეუბნებიანო ბატონის ზიადი ჩამოვიდა, ხალხმაც გაიგო რომ ჩამოვა და წავიდა ზუგდიდისკენ. ახლა ზუგდიდი იყო მაშინ ცენტრი, ასე რომ ვთქვათ, მოძრაობის ამ თალეიმის. ყველა მიჩის რომ ზუგდიდში წავარნილი ზიადი. სინამდვილეში კი გროზნოში ზიადი. ანუ გავიდა ერთი კვირა ისა და ხალხმა თანდათანობით გაიგეს, მაგრამ არ ჩანდა ზიადი, მოიწმენდა განა დაძებოდა სახლში და მამე. Ну а се то ისე მერე კი რა მოხდა ყველანიცით ეს უბედურება ეს ომი ну ახლა მოსახოლი ძალიან ბევრია მაგრამ დრო ამის არ არის მინდა გეთხრათ რომ ბატონი ზიადის მერე ჩვენი საქმე ძალიან ცუდა წავიდა ბატონ ზავ შემადგენლობა რომ ასე დაწვრილებით, დაგისვამ შეკითხვას და შენ რომ და მალობა გადაგიხადოთ, რომ ასე დაწვრილებით გვიამბეთეთ თქვენი ლეგენდარული ისტორიული გადაფრენის თაობაზე. და ასევე მინდა მადლობა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ თქვენ გვაჩუქეთ ჩვენს ტელევიზიას თქვენი წიგნი, რომელიც ეხება ისტორიულ მოვლენას და თქვენს გამრილ გზას იქ არის, როგორც აღნიშნეთ, ძალიან მცირე ეპიზოდები თქვენი საინტერესო ცხოვრებიდან. და რა თქმა უნდა, არ შემიძლია არ კითხოთ იგივე აფხაზეთის ომთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ვიცი, რომ თქვენ ამ წუთას ხართ სახალხო დიპლომატიის ერთ-ერთი ღირსშესანიშნავი წარმომადგენელი, რომელიც ცდილობს ქართველებსა და აფხაზებს შორის ჩატეხილი ხიდის აღდგენას, იმ ურთიერთობის შენარჩუნებას, რაც დღემდე არსებობს. და უბრალოდ რომ დაუბრუნდეთ დღევანდელობას, აი დღევანდელი გადასახადიდან, რა სიტყვით თქვენ აფხაზეთის ომზე და საერთოდ ამ ჩვენს გავლენ პერიოდს. აფხაზეთის ომზე პირველი შე ჩვენ აფხაზი იგივე ქართველია, როგორც მეგრელი, როგორც გურიელი, როგორც კახელი. მაგათ აქვს თავისი ენა, როგორც მეგრელებს ისე, როგორც სვანებს ისე. ეს უბედურება, რაც მოხდა, ეს იყო ყველაფერი დაპროგრამებული შევარდნაძის და ეს იყო ყველაფერი მოსკოვში, დაგეგმილი ვაშინგტონში. სიმართლე მოგეთხრათ, ყველაფერი არის ისე ჩვენი და ჩვენი ბრალი. დღეს აფხაზეთი მოწყვეტილია საქართველოს. ბოდიშის მოხდა ეს ერთი, ვაჟკაცობა ის კი არ არის ყოველთვის ჩვენ გამარჯვებული იყო და მე ვიყო რომ მე არა თუ მოსახდელია ბოდიში. ბოდიში უნდა მოეხადა. ჩვენ შევედით, აქედან თბილისიდან შევიდა საქართველოს, შევიდა ტანკებით და რა სადიოდნენ იქ აფხაზეთში. ეს ჩემ თვალწინ ხდებოდა ყველაფერი. სიმართლე უნდა გითხრათ, როცა დაიწყო დაბომბვა მაისურაძე, ჯიმი მაისურაძის მიერ, ეს რაღაც იყო, ეცეც снег среди белого дня, да, вот среди вот როგორ შეიძლება ვინ არის აი საქართველო და ეს ხათავ აფხაზეთს. აი მაშინ დავიღოთ. ახლა ჩვენ რომ ვილაპარაკოთ ვინ არის მართალი, ვინ არის მტვანი, ამაზე ძალიან დიდი დრო წამა. მე ერთი რამ უნდა მეთქვა. ერთადერთი გზა არსებობს, ეს არის სახალხო დიპლომატია, ეს არის მშვიდობიანი გზა, რომელიც აღადგენს ცოცხალ ხიდს ჩვენს და აფხაზებს შორის, ჩვენს და რუსებს შორის. ჩვენ აუცილებლად რუსების გარეშე აფხაზებს ვერ დავიბრუნებთ. უნდა დამთავრდეს ეს ბუტიობა, უნდა დამთავრდეს ის აგრესიულობა, უნდა დამთავრდეს ის, რომ
ეხლა ახალგაზრდები ზოგიერთი რა თქმა უნდა ზოგიერთი მე მჯერა რომ ჩვენი ქართული ახალგაზრდა შანსაღი თვალი და შანსაღი აზრით უყურებენ მომავალს და ისინი არ გაიმეორებენ იმას რაც გაიმეორა ჩვენმა თაობამ სამწუხაროდ შევარნაძერო თქვა ჩვენ თუ არ დავიბრუნებთ ჩვენი შვილი შვილები დაიბრუნება ეს ხო სპეციალურად ამას კაცი რო ლაპარაკობს პრობლემაში მოტოებს შენ შვილი შვილს მისერე რა ქართველი ხო შენ მინახა შენ მასონა შენ თუმცა მისერე არცერთ ხელისუფლებას და თავრობას სიგეთა არ გაუკეთებია პირიქით სააკაშვილმა კიდე დაუმატა ეგრე დალის ხეობა იმას კოდორის იმას ხო ეძახიან კი კოდორის ხეობა დალის ხეობას ჩააბარა და აგერ რამდენია 34-40 კილომეტრია შემოიჭრა სოლივით არ შეიძლება რასაც დაწესა იმას მომიგია ჩვენ ახლა ისევ იარაღით დაგიბრუნოთ და ასე დავიწყოთ ისევ და მოსვლა ჩვენი გენოფონდი ისედაც რა ვართ ეს რა გადარჩით ქართველები 1,200,000 ჯერ რუსეთშია გასული რუსეთში კიდევ სადარი და ნახევარი საქართველოს არ არის ტერიტორიასაც გაკეთ ხალხიც გადის და ვისი ბრალია აი იმ უსამართლობის აი მე მოგიყვებით ეს აი შიგნით რა ხდება ჩვენ დემილების მიმართ ცოტა შეიძლება მე გადავყრი ახლა შეგეთყვას მაგრამ მინდა ამ პრობლემას შევხო აუცილებლად მე ერთხელ ამ უნდა ვითხოთ სოზმისი სუბელიანამდე იყო ასტემიროვამდე იყო კიდევ ხევიაშვილი ია ხევიაშვილი აქ ცხოვრობს რუსთავში და ამ კაცმა რა გააკეთა რო დანიშნეს დემირთა სამინისტროს მინისტრად თორედ განსახლების სამინისტროს მინისტრად მუშაობდა ცნობილი დღეს წერალი და რამოდენიმე წიგნის ავტორი ექიმი ქალბატონი უნდა სამარცხნოა მაგრამ უნდა ითქვას ექვსი თვის ორსულ ქალს მესამე დღეს უთხრა არ შეუშვა სამსახურს და უთხრა თქვენ თავისუფალი ხართ ეს ქალბატონი არის ჩვენი კოლხი ქალბატონი ისეთი რომ ისე იოლა დარდაწყოს და საჩივე რო შეიტანა რის საფუძველზე გამანთავისუფლდა მოსამართლეს გვარი არის უნდა გითხრა ცავა სახელი დაამეზდა და მავიზდა რა თქმა უნდა ალბათ ხევიაშვილის მიერ იყო თუ უფრო ზევიდან და ეუბნებიან ასეთ სამარცხნო რამეს თქვენო ნება არ ჰქონდათ სამსახურის დროს ორსულობის ნება არ ჰქონდათ და ისინი ქადაგობენ კიდევ ქართველები უნდა გამრავლდნენ ხალხო სად არის ლოგიკა დღესაც ეს ქალბატონი არ მუშაობს ეხლა კარგით ეს სააკაშვილის დრო იყო მაგრამ დღესაც აი ჩვენი ხელისუფლება მე მინდა გავაფრთხილო ჩვენი ოცნება რომ რესპუბლიკელები ჩაძირავენ ოცნებას სანამდე ეს გამიჯნა არ იქნება ამათ რესპუბლიკები არც ერთ ხმას არ მიიღებენ და ხალხი თვითონ ხედავენ რა დღეში არიან დღეს თუმცა ამ ოცნებაში რაც არიან ისეთები ნამდვილად სამარცხვენა არ არის ცეცხლი ის კვამლი ცეცხლის გარეშე იქ რო ლაპარაკობენ ზოგიერთებზე მე არ მიდეხლ ამაზე ვილაპარაკო მაგრამ ეს ხო ფაქტია დე ძალიან დიდი გზა გვაქვს გასავლელი რომ ისე დავიბრუნოთ სულიერად ჯერ აფხაზეთის ნდობა პოლიტიკური ნება ეს სხვა ამბავია რუსეთის გარეშე ჩვენ ამას ვერ დავიბრუნებთ ვერავითარ შემთხვევაში ამიტომ ჩვენ უნდა გამართოთ დიალოგი რუსეთთან უნდა კომუნიკაცია უნდა ქონდეთ აფხაზებთან და
უნდა მონახოთ საერთო ენა, აღვადგინოთ ის ჩატეხილი ხიდი, სადახლე ხიდი, სამარცხვინო ძმათაკვლელი ომი უნდა დამთავრდეს და არავითარი იარაღის ღარული ესა და ერთხელ და სამუდამოდ უნდა დავივიწყოთ. სხვა გზა არ აღვადგინეს ოსებთანაც და აფხაზები მით უმეტეს ჩვენი ხალხი, ჩემი მოგვარეა, ჩვენი მოგვარე და ნებისმიერი მოგვარე, მეგრული გვარების არიან სულ თითქოს 80%. დღეს კი, დღეს, ნანობენ ისინიც, რომ ასე მოხდა. იყო საშუალება, რომ შევრიგებულიყავით. სამი წელი მე დავდიოდი 99 წლიდან 2002 წლამდე დავდიოდი, ჩამოვაყალიბე ქართულ-აფხაზური სახალხო დიპლომატია, დავდიოდი და მოკლედ იმდენი რამ გააკეთა, რომ იყო ჟვანია მაშინ, ზურაბ ჟვანია მეუბნება და თქვენ იმ ხელა გრამი გააკეთეთ, მთავრობას არ გაუკეთებია იმდენია, მაგრამ მერე და მერე ეს შევარდაზე რო გაიგო, ვინ არის ეს ზვიადისტი, ეს ბედია და მისი ჯგუფი, ჩემთან ერთად იყო ბენდელიანი, ნინიძე, გოგია, ცხონებული ნუგზარ გოგია. Расизм. Ასეთი გზით. Კი ბატონო, რაც კარგია ევროპაში, რაც კარგია ამერიკაში, კი ბატონო, გავავიტანოთ, მაგრამ ჩვენი დიდი მეზობელი, ახლა ელოდებიან იმას წაქცევას, აბა რუსეთი როდის წაიქცევა? არ წაიქცევა, არაზროს. ამის მიდი არავის არ კონდეს. Და მე პირადად მინდა, მე ჩემი ძალიან ნაცესაობა იქ არის. ჩემი მეგობრებიც იქ არის. აგრე ახლო მეზობელი მიერჩენია შორეულ ნაცესავს, თუმცა ამერიკა რა ნაცესავია ჩემი. ამიტომ სხვა გზა ჩვენ არ აქვს. ერთადერთი გზა არის, ეს არის სახალხო დიპლომატია, ეს არის ჩვენთან, ჩვენ აფხაზებთან კომუნიკაცია და მომნახოთ საერთო ენა და აღვადგინოთ ის ცოცხალი ხიდი. Раз чем чадры, исем чем да, чем им ралья конопель. Деде мало бы вот он узор, саинтесо, саубрисатвис. А цирфасо мегобрево, везга дам чения, шегахсенот, ром этерши иго телекомпания, бекатевис гадацема, политика да сазогадоеба, мегахлавар там гадацемис автори да цангвани Бизина Месхи, холо ჩვენი გადაცემის თემა იყო 1991-92 წლის სახელმწიფო გადატრიალება, კერძოდ მისი ერთ-ერთი ისტორიული ეპიზოდი, ბატონი ზვიადის განსახურდეას გადაფრენა ერევნიდან გროზნოში და სტუმარი გახლდათ ლეგენდარული ქართველი ფრინავი, ქართველ შეორდენად წოდებული ბატონი ზაურ ბედია. და როგორც ყოველთვის ძვირფასო მეგობრებო, გემშვიდობებით, ტელეკომპანია ბეკატევის დევიზით, ჩვენ მოდივართ, მომავალი ჩვენია.